საქართველოში რადიკალების პირველი სამიზნე შუშის ხიდია. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გურჯაანის იუსტიციის სახლის გახსნისას განაცხადა. სააკაშვილის თქმით, საქართველოში ნგრევის, მსურველებს, ქუთაისში, პარლამენტის, მოსპობა, სურთ. მათი მესამე სამიზნე კი იუსტიციის სახლებია. პრეზიდენტის განცხადებით, ქუთაისში პარლამენტის დამხმარე შენობის ჩამონგრება ბევრ პოლიტიკოსთა ჟურნალისტს გულით გაუხარდა. გურჯაანსაც შეემატა იუსტიციის სახლში, სახლი. თელავში შენდება ძალიან მაგარი. გაერო მიანიჭა იუსტიციის სახლებს სოფლიო მასშტაბით პრემია ყველაზე ინოვაციური პროექტისთვის. თანამშრომლები უნდა შევხვდეთ, მარტო აქ ავდა თქვენ, არ შემოგიშვებთო. და რატო ისთვის? აბა, ისთვის გვიხარია ხალხს მაგის ჩამობძანება განაცხადა, იმიტომ არ გვიხარია, რომ პირადად შევხვდეთ თვითონ. ჩემმა ხელმძღვანელმა იცოდა და მომედით. გვითხრა, გაგვაფრთხილა უფრო სწორად. რომ და მოსულეთ ავეთ. ანუ მოგიწვიეს. კი, რა თქმა უნდა, აბა. თქვენ სად მუშაობთ? მე ვაყოფლობთ აზერბაიჯანის სამსახურში.